გამარჯობა მოგესალმოთ ბანდოს შოუ პირველი იუმორისტული შოუ TV პირველზე. გადაცემის წარმომადგენელია PSP. რა ბაზარია? რუსკა მაყაშვილთან ერთად. ყოველ სამშაბათს 20 საათზე. პოდკასტის ლინკი აღწერაში. ტრადიციულად დავიწყებ სოლიდარობას უცხადებ ჩვენი გუნდის წევრ ონისე ცხადაძეს და მასთან ერთად უკანონოდ დაკავებულ პატიმრებს თავისუფლებას უსურებ მათ ძვირფასო ტელემაყურებლებო. მონოლოგს ვიწყებ ცენტრალური თემით ორი დღის წინ ქართულ სასამართლოს არც თუ ისე მოწმენდილ ცაზე მეხივით გავარდა ბრიტანეთის სანქციები ძვირფასო მეგობრებო, რომელიც განკუთვნილია ქართველი მოსამართლეებისთვის. კონკრეტულად ბრიტანული სანქციები შეეხო მიხეილ ჩინჩალაძეს და ლევან მურუსიძეს. გესმით ხალხო? მურუსიძე დაგვისანქციეს ამ უსამშობლო ბრიტანელებმა. გაგიჟდებოდა ლევანი, გუში წინ ეს ამბავი რომ გაიგო გამოვარდა სახლიდან და ხმამაღლა დასჭექა. სოლომონის განძ კრეზის სიმდიდრეს ლეგენდად ოქროს ლალს მობრდღიალეს შემეზიზღება მე ის ხოხობი ბუკინგემში რომ შეიფრთხიალებსო. აი ასეთი გამწარებული იყო კაცი. მოდი ნახოთ მურუსის კომენტარები სანქციებთან დაკავშირებით. საქართველოში ახლა ჩემზე დიდარი ხალხი არ დადის. რა ვქნათ, რაღაცა იქნება. რა თქმა უნდა, სასიამოვნო არ არის, დიდი ბრიტანეთია ხო მაინც. ძალიან უბრალო კაცია. ჩემზე დიდარი ვერავინ ნახესო, ამის გამკვირებია კაცო, ამდენი წელია შეკაი ადამიანო სასამართლოს კლანში ხარ. ამდენი საშინელებები გაქვს ჩადენილი და ამ ყველაფრის მერე ფულის თუ არა გაქვს. რა გრჯიდა შეკაი ადამიანი. ასე მოუგო შეთავს ბოლო და თანაც უფასოდ. მე ეგეთი არაფერი მინახავს ლევან. რა არის ახლა ეს როგორ შეიძლება? მოდით ნახოთ ლევან მურუსის კიდევ ერთი კომენტარი. მოკლე, მაგრამ ყველაფრის მთქმელი კომენტარი. სახელმწიფო ბარათი დამებლოკა. ჩემო ლევან, მაგან შეგაშინა. თავარია კაცობა და ადამიანობა არ დაგვებლოკოს ლევან. თორე ფული ხომ ხოხბის ხორცის მიღებით გაფუმფულებულ ბოტოტა ხელის ჭუჭყია. ხო ხდები? სახელმწიფო ბარათი დამებლოკაო. ისე თქვა ეს ფრაზა, აი გული რომ დაგეთუთქება ადამიანს და რა უნაკლას ახლა ხელფასაც ვეღარ გამოიტანს ბარათიდან დატოვეს უკაპეიკოთ ეს ადამიანი. ერთადერთი სადაც ახლა შეიძლება მურუსიძე ამოიკითხო, ეს არის უბნის მარკეტის ნისიების რვეულში. სხვაგან მურუსიძეს ვერ ამოიკითხავ. მე მგონი კიდევ ვერ აღიქვამთ კარგად მურუსიძე რა ხდება მის თავს. აი ყველაფერი რომ დაასანქცირებს, არც ერთი ბარათი რო არ ექნება, აფთიაქის დაგროვის ბარათიც კი. ლიფტების გაერთიანება რომ დაასანქცირებს, 5 თეთრის ჩაგდებასაც რომ ვერ შეძლებს ლიფტში და მეხუთე სართულზე ფეხით აკოშინდება, აი მაშინ მიხვდება რომ რაღაცა სერიოზული ხდება მის თავს. საინტერესო გზავნილები გააკეთა დასავლეთიდან, ევროსაბჭოდან ძალიან მკაცრი წერილი მიიღო ქართულმა ოცნებამ და ასევე ორი დღის წინ ტრამპის ადმინისტრაციის პირველი ოფიციალური წერილიც მიიღო ოცნებამ, სადაც ამერიკის მთავრობა გმობს არალეგიტიმური მთავრობის მიერ დემოკრატიული პროცესის ხელშეშლას, მოქალაქეებზე ძალადობასთან და აკრიტიკებს ოცნებას მთელ რიგ პუნქტებში. ხომ გახსოვთ ქართული ოცნების ლიდერებს როგორი იმედი ჰქონდათ ტრამპის. მოდი ახლა ვნახოთ რა ინფორმაციას ავრცელებს მთავრობის პროპაგანდისტული არხები. სტუმრად მიწვეული არ ვიცი ეს ექსპერტები რო ყავთ ხოლმე ვინმე შათილიშვილი რას ამბობს. სინამდვილეში ტრამპი ზუსტად ისევეა იძულებული დაექვემდებაროს გლობალური ომის პარტიას და დიპ სტეიტს, როგორც ბაიდენი. მართალია, ტრამპი დიპ სტეიტის გავლენის ქვეშ არის. მე მგონი დროა ქოცებმა გადაკეტოთ რუსთაველის გამძირი და მოითხოვოთ თავისუფლება ტრამპს. მეერე შეძახილებით შეიძლება. არ უქნება დიპ სტეიტი, არ იქნება მშვიდობა. ცეცხლი მასონურ ლოჟებს. მართალია დასავლეთს ყოველდღიურად ვშორდებით, მაგრამ სამაგიეროდ სიახლეები გვაქვს ჩინეთის მიმართულებით. ნახოთ საოცრად სასიხარულო ინფორმაცია. რუსთავსა და ჩინეთის ქალაქ შაოგუანს შორის დამეგობრების მემორანდუმი გაფორმდა. ძვირფასო მეგობრებო, გილოცავთ, რამხელა ამბავია ეს.
რუსთავი და ჩინური ქალაქი დამეგობრდნენ და ჩემი რჩევაა რომ როგორც საფრანგეთმა თავისუფლების ქანდაკება აჩუქა ამერიკას, ისე რუსთავმაც რომ აჩუქოს ის ძეგლი, აი ამას წინათ რომ აღმართეს 64-ის კარიბჭე. გადავცეთ ჩინეთის ამ ქალაქს, ჩინეთში აი აღიმართოს. წესით სწორად გაგვიგებენ ჩინელები ჩვენი ქვეყნის მძიმე მდგომარეობას ამ ძეგლიდან გამომდინარე. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ცვლილებები არალეგიტიმურ მთავრობაში. რამდენიმე გადაცემის წინ რომ ვამბობდი ბაჩიაშვილის წასვლის გამო მალე სუსის შენობის წინ გაიხსნება ლილუაშვილის წყარო, ხო გახსოვთ? ისემც აგიხდათ ყველაფერი. იხსნება წყარო. ლილუაშვილი მოაძრო ბიძინამ სუსიდან, მის ნაცვლად დანიშნეს ოხანაშვილი. ცვლილებებია იუსტიციის სამინისტროში, ახალ მინისტრად, ეგრეთ წოდებულ მინისტრად დაინიშნა პაატასალია. ეს ის პაატასალია ძვირფასო ტელემაყურებლებო, რუსთავი რომ დაუბრუნა კანონიერ მფლობელს, სადაც ხელისუფლება არაფერ შუაში იყო. ხო, აი იმ ხელისუფლებამ, რომელიც არაფერ შუაში იყო, დაუფასა იშრობა და დანიშნა იუსტიციის მინისტრად ისე რომ არაფერ შუაში იყო. დღეს კი რუსთავი არის მართლაც რომ დამოუკიდებელი ტელევიზია. უпростоრად დამოუკიდებელი რუსული პროპაგანდისტული ტელევიზია. ანუ პროპაგანდაში არიან დამოუკიდებლები. ანუ ამაში მართლა ვერ შეედავები, მართლაც ვერ შეეკამათები. მინდა რამდენიმე სიტყვა თეატრულოკიანის საგამოძიებო კომისიასაც შევეხო, რაც უფრო გააქტიურდა დასავლეთიდან ზეწოლა, მით უფრო გააქტიურდა თეატრულოკიანის კომისია. ყველას იბარებს. უკვე თავისთან გენერლებს უყვირის. არ გამოცხადების შემთხვევაში პოლიტიკოსებს აჯარიებს, იჭერს. მალე შეიძლება იარაღი გაუფორმო და პირდაპირ ტყვია დაახალოს. აი ესეთი სახე აქვს. ამოიღოს და ესე აჭედოს პირდაპირ ტყვია. საგამოძიებო კომისიას დაატარებენ კვიციანს და ხაინდრავას და ალაპარაკებენ რომ ცეცხლი ჩვენ გავხსენთ და ომი დავიწყეთ. ყველაფერი მიხავთ იმისკენ რომ რუსეთი გამართლდეს. ნუ აქამდე ქოცები საქართველოს სიტყვიერად ყიდნენ და წულუკიანმა სამშობლო პირდაპირ ტემუზე დადო და იაფად ყიდის. ტემუზე ხო ყველაფერი იაფია და შესაბამისად სამშობლოც იაფად იყიდება. ისე ამ ომის დაწყებაზე რა კითხვებია ხა მე არ მესმის რა ჩვენ არ დაგვიწყია ომი და რა სისულელე არ არის ეგრე. გინდათ თქვათ რომ ეხლა ჩვენ ცეცხლი არ გაგვიხსნია? ეხლა წარმოიდგინეთ აბა ეხლა მკვლელი რომ შემოგივარდეთ სახლში და თქვენ წინააღმდეგობა გაუწიოთ. გონიათო თქვენ არ ხართ დამნაშავე? რა თქმა უნდა თქვენც ხართ. რა არ შეგიძლიათ რომ დაელოდოთ კეთილშობილ მკვლელს და წყნარად მისცეთ თქვენი ლიკვიდაციის საშუალება? არ შეგიძლია? შეგიძლია. ზუსტად ასე უნდა მოუქცეულიყავით 2008-ში. შემოიჭრა რუსეთი. აცადე რა გააკეთოს თავისი საქმე წყნარად. შენ ხო იცი რომ ვერ მოერევი და რაღაც აღიზიანებ ამ ხელა ბუმბერას დამყრობელს. მოგიღებს ბოლოს და დაბრუნდება უკან საწავა. აი ასეთი მიდგომები აქვთ აი ამ კომისიის წევრებს. თეატრულოკიანი უკვე საათში ერთხელ იმეოროს რომ ვინც არ გამოცხადება კომისიის წინაშეო, ყველა პოლიტიკოსო ჩავსავთო ციხეშიო. აი ესე იგი წარმოიდგინეთ, შეუძლიათ რომ ყველა დაიბარონ და თუ ვიცით რომ არ გამოცხადებიან ეს ადამიანები, ყველა ჩასვავენ ციხეში. აი დიდი დაგვიტოვონ ბერდია სიჭინავა და გრიგოლ გეგელია გარეთ. და ამ ორი პოლიტიკოსით ვერაფერს ვიზამთ, სვირფასო მეგობრებო. ხელისუფლების შესვლას თავი დავანებო სტუდიებშიც ვეღარ ივლიან, იმიტომ რომ რამდენი თოქშოუა და რამდენად გაიყვნენ ეს ორი კაცი. ქართულ ოცნებას საერთოდ დიდი სურვილი აქვს რომ ოპოზიციური პარტიები გააუქმონ, საერთოდ აკრძალონ. ცოტა ხანში ინტერნეტ სივრცეში ასეთი ვიდეოები გავრცელდება. დააყენებენ მაგალითად მელიას კედელთან და მიუშერენ კამერას. და აქედან უყვირიან. ფამილიამ იმია ოჩესტვა. ნიკა მელია ანზოროვიჩი. ოპოზიციონერი ხარ? კი, სმატრივ კამერო. ანუ მეგობრებო, რამდენიმე დღის წინ კონკრეტულად კი ორშაბათს დადგა ნანატრი დღე. სალომე ზურაბიშვილმა ოპოზიციური გაერთიანების შესახებ განცხადება გააკეთა. შეიქმნა პროევროპული წინააღმდეგობის პლატფორმა. გილოცავთ მეგობრებო. ახლა ნამდვილად დადგა ამ მთავრობის დასასრულის დასაწყისი. წინააღმდეგობის პლატფორმაში გაერთიანდნენ ოპოზიციურად განწყობილი პოლიტიკური პარტიები.
კარგია წინააღმდეგობის პლატფორმა, ძალიან კარგად ართმევს თავს პარტიები წინააღმდეგობის ნაწილში კონკრეტულად. უბრალოდ ქალბატონო სალომე, თქვენ უნდა აუხსნათ, რომ ეს პლატფორმა არის უკანონო მთავრობის მიმართ წინააღმდეგობის და რა ერთმანეთის წინააღმდეგობის. მიხვდით რა შესაძლებელი. წინააღმდეგობის პლატფორმის შექმნას მე პირადად მივესალმები, კიდე უნდა გავაფართოვოთ და შეიქმნას შეუვალობის შტაბი. უკან დაუხევლობის სივრცე, მედგრად დგომის ორგანიზაცია, კუდით ქვის სროლის დეპარტამენტი და დასვენებისა და განტვირთვის შტაბი. ეს ბოლო იმიტომ, რომ იმ წინა ორგანიზაციებში რომ დაიღლებიან პოლიტიკოსები, დასვენების და განტვირთვის შტაბში რომ დაისვენონ. აი ეს მაგიტო ეს ბოლო გვიჭირდება. ამ წინააღმდეგობის პლატფორმის შემდეგ კარგი იქნება თუ შეიქმნება პროევროპული პოლიტიკური სპექტრის მონაწილეობით თვალი-თვალში გაყრის პლატფორმა, რომელიც თავის მხრივ საფუძველს ჩაუყრის პროევროპული პოლიტიკური სპექტრის მონაწილეობით მთავრობაზე აგრესიულად განწყობილ პოლიტიკოსთა პლატფორმის ჩამოყალიბებას და ერთხელ და სამუდამოდ მივიღებთ ერთ მუშტად შეკრულ პლატფორმების შექმნაზე გამოცდილ ოპოზიციურ ლიდერთა პლატფორმას, რომელმაც შესაძლოა ეს თავრობა ვერ დაასრულოს, მაგრამ საჭიროების შემთხვევაში ნებისმიერი პლატფორმის შექმნა შეეძლებათ. ეს არის ძალიან დიდებული ამბავი. ახლა საპროტესტო აქცია დაანონსა მსოფლიო ბანკმა. ალბათ რომ დააკვირდა ოპოზიციის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს, პაატა ბურჭულაძეს ნერვებმა უმტყუნა და პირდაპირ გამოვარდა და თქვა, რომ 8 აპრილის ვიკრიბები და ხელში უნდა ავიღოთ ხელისუფლებაო. პირდაპირ. წარმოიდგინეთ, როგორი ოპოზიცია გვყავს, რომ რევოლუციას ოპერის მომღერალი და მსოფლიო ბანი აწყობს საქართველოში. მოკლედ აქციები კლავინდებურად გრძელდება, გზები იკეტება, ხალხი არ ნებდება, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ მოსახლეობას, პოლიტიკოსებს და კიდევ არასამთავრობო ორგანიზაციებს ბოლომდე არ აქვს გააზრებული რა ძალასთან აქვს საქმე. რადგან აი ამ ქვეყნის დაღუპვის პირას შეგვიძლია ჩვენ, რომ მიშა სააკაშვილის პლაკატის გამო დავხოცოთ ერთმანეთი. აი იმათ, ვისაც ამ ხელისუფლების მოშორება უნდა და ამით კიდევ უფრო ვაძლიერებთ რუსულ რეჟიმს. ანუ აი პლაკატის გამო შეიძლება დავხოცოთ ერთმანეთს. მე უცებ სალომეს ვეცემით დაუწყებთ ჩხუბს, იქეთ პარტიების მხარდაჭერები ერთმანეთში ჩხუბობენ რაღაცა ადგილობრივ არჩევნებზე, იქ ვიღაცა ცუდი პოსტი დაწერა და დაფსიხდებიან ეს რა დაწერა, ნახეთ. ერთი სიტყვით ფუჭად გაფლანგულ ენერგიაში ბადალი არა ყავს თვითფასო მეგობრებო. გადავდივარ თემაზე, რომელმაც მთელი საქართველო აალაპარაკა. ვნახოთ სკანდალური ინფორმაცია, ორი ინფორმაცია ერთად. ოცნების რეჟიმთან დაახლოებული ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილის ფერმა ძროხებს ქათმის ნაკელით კვებავდა, რაც აკრძალულია. აქვე გრძელდება კომპანია ყვარლის ბაგა, რომელიც ძროხებს ქათმის სკინს აჭმევდა, თურმე ამ პროდუქციით ქართულ ჯარს კვებავდა. რომ გვეგონა რომ ოცნება ამდენი წელია განავალს გვაჭმევს, თურმე სითხის სახითაც გვაძლევს, ძირფასო მეგობრებო. მე მაგალითად რძე არ მიყვარს, მაგრამ კაპუჩინოს კინტით სვამ ხანდახან აი ახაც ყავას უხდება ახლა. ესე იგი ლოგიკურად საქონელს თუ ქათმის სკინს აჭმევენ, რძეშიც ხომ აისახება. ამ რძეს ხომ ყველა სვამდა, ხომ სვამდით, მათ შორის ოცნების წევრების, მხარდაჭერების. როგორ? დასავლეთი არ გვინდაო, ევროპა არ გვინდაო? აი, დაფასდა თუ არა კაცის რძე? დაფასდა, აი, ერთ წვეთსაც ვერ მიიღეთ ჩვენგან. ვერ ვეღირსებით. სხვადასხვის ოცნებას რომ არ უნდა იმ ევროკავშირმა წლების წინ აკრძალა მსგავსი მასალის გამოყენება საქონლის საკვებში. ხო და ახლა გეკითხებთ ხა პაპაშვილს და მისნაირ ბიზნესმენებს უნდათ ევროპა? რაში უნდათ ევროპა? რაში ჭირდებათ? ევროპაში ხა საქონელს ნაკელს არ აჭმევენ და რა ვიცი, არც არავის ზოგადად და ევროპაში ხო იძულებული იქნება, ხა მე იძულებული ნატურალური რძე უნდა გვასვას და რა უნდა ეხლა ევროპა მაგას? ქათმის ნაკელს რომ აჭმევენ ძროხებს, საინტერესოა ქათმებს რას აჭმევენ. საერთოდ უნდა ადგენენ და ქათმებს აჭამონ ძროხის ნაკელი. ფაქტიურად მუდმივი უწყვეტი წრედი შეიკრება. საკვების საერთოდ აღარ იქნება საჭირო მათთვის. ეს სკანდალური ინფორმაცია მოიპოვა და გაავრცელა ოპოზიციურმა არხებმა
მოდით ვნახოთ როგორ გააშუქეს იგივე ნიუსის სამთავრობო პროპაგანდისტულმა მედიებმა. ვნახოთ სკრინი. მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში არ უთქვამთ, რომ ქართული ოცნების მხარდაჭერ ლაშა პაპაშვილის ყვარლის ბაგა ძროხებს ქათმის ნაკელს აჭმევდა. არ გაუშუქებია საერთოდ. რა დასკვნის გაკეთება შეიძლება აქედა, ვინც იმედის პირველი არხის და რუსთავიორის ერთგული მაყურებლები არიან, კვლავინდებურად აგრძელებენ სკინტიანი რძის მას ძვირფასო მეგობრებო. არ იციან და ჩვენც არ გვიყურებენ და ამიტომ რა ვიდა გააგრძელეთ სვით რა ვიცი. ჯანმრთელობა მოგცეთ ღმერთმა. მოკლედ მეგობრებო, ქვეყანაში არსებული ვითარება რომ შევაჯამოთ, ძალიან რთულ სურათს მივიღებთ. მთავრობა დღითიდღე შორდება ცივილიზებულ დასავლეთს და უახლოვდება ჩინეთს. ქვეყანაში დიქტატურა სუფევს, სანქცირებული მოსამართლეები პოლიტიკურ ლიდერებს იჭერენ, უკანონო დაკავებულ პატიმრებს არათავისუფლებენ, მოკლედ ყელამდე რძეში ვართ, მეგობრებო. ყელამდე რძეში ვართ. აი ამის მერე მინდა დავამთავროთ დღევანდელი ჩემი მონოლოგი. ჩვენ შოუს მუსიკალურად აფორმებთ ბენდით ამუნა ლეკვეიშვილის ხელმძღვანელობით. მადლობთ. გადაცემის წარმოდგენია PSP. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.